Polițieleps muzardebze tavdashmasa da fizicur zaladobashi adanashauleben kakhetshi. Adgilze formulas uqobian rom samartaldamtsolebi nasva mdgomareobashi imqopeboden rotsa shemtkhova moxta. Mozarts fizikuri dazianebebi etqoba dakavebulia ert-ert akhalgazrda romelsats politsia daumorchileblobas edaveba. Akhmetis politsiis upros romlis tanamshromlebsats akhla muzardebi zaladobashi adanashauleben sheviçroebashi bral sakamde tavadats ara ertkhelsdebnen. Ce trebuie să facă acta, o să mă să dar ce nu au Hutmetitlis Mozardis განცხადებით, რამდენიმე პოლიციელმა ქუჩაში მაშინ სცემა, როდესაც მისი მეგობრის დაკავება საპროტესტებდა და სამართალდამცველებისგან ახსნა განმარტებებს მოითხოვდა. Ახალგაზრდებს და პოლიციელებს შორის დაპირისპირება ახმეტის ცენტრში გუშინ ღამით მოხდა. Სისხლიანი მაისურის პატრონი გვიყვება, რომ მეგობრები სეირნობდნენ, რადგანაც ათამდე პოლიციელი მიუახლოვდა და ერთ-ერთი დააკავა. Ხელჩართული ჩხუბიც აქედან დაიწყო. Ești cea mai zimă cât mai știu, dar au sigur ce mă scuze, mă rog, că trebuie să nu are să mă scuze, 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 nu are აკავებდნენ მის მეგობარს, იკითხა რატო აკავებთ და იმას მოყვა ეს გაუგებრობაც. დაზიანებები აი რაკ დრო მიხედით რა სათქონა დაზიანებები? კი, ეტყობოდა. ყელის არეში, აი აქ ყელთან, ფეხი აქვს დაზიანებული. Დაპირისპირების ამსახველი ვიდეო ერთ-ერთმა ახალგაზრდამ გადაიღო. Ის ფორმულას უყვება, რომ პოლიციელები ნასვამები და აგრესიულები იყვნენ. წინააღმდეგობაც ამის გამო გაუწიეს, რადგან იფიქრეს, რომ მათ დაკავებულ მეგობარს ცუდად მოექცეოდნენ. Ალტესუნი ასდიოდა და საავადოდ კი მსვლელები იყვნენ და არაფხიზელ მდგომარეობაში იყვნენ. Მეც იყვიყავი, კი დავინახე ყველაფერი, ვიდეოც ჩემი გადაღებულია და თავიდან რომ მოცუდნენ, თავიდან მანქანაში ეგონათ ალბათ ეს ბიჭი ის დაკავებაც უნდოდათ, ასე უმიზეზო და იქ რო არ დახვდა ჩემი როცა დაინახეს 4-5 კაცი პირდაპირ მივარდა უთხრეს რომ დაკავებული ხარ და დაუწყეს ჭედაობა. Და ამის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა არ გავატანეთ, იმიტომ რომ რამდენიჯერაც ასე ვერ მედააკავეს იქ განყოფილებაში ვინ შეიყვანეს, რა ვიცი, ყველა რაღაც ჯანმრთელობის დაზიანებით გამოვიდა, იმიტომ რომ არაერთ შემთხვევა ყოფილა იქ ფიზიკური ძალადობის. Poliției მხრიდან მოგვიანებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ ახალგაზრდა სამართალდამცველების შეურაცხყოფის და დაუმორჩილებლობის გამო დააპატიმრეს. Თუმცა საპირისპიროს ირწმუნებიან დაკავებულის მეგობრები და ამბობენ, რომ მიზეზი ამდრომდე არ იციან. Ამას რამე წინაპირობა მიზეზი ჰქონდა, აი რატომ მოვიდნენ? აი ეს უბრალოდ. Უბრალოდ მოვიდნენ, კაც მოვიდნენ, უთხარი რატო ისთვის არაფერი პასუხი არ გაუწეს, პირდაპირ წაიყვანეს. Ახალგაზრდები, რომლებიც ახმეტის პოლიციელებს ძალის გადამეტებაში ადანაშაულებენ, იმასაც ყვებიან, რომ რაც ქალაქში პოლიციის ახალი უფროსი გიორგი ჩოქური ჰყავთ, სამართალდამცველები ახალგაზრდებს ხშირად და უმიზეზო დავიწროებენ. Ორი წამიურად აჩერებენ ახალგაზრდებს. 13, 14, 15 წელს აჩერებენ და ჩრიკავენ. Ну ახალგაზრდობის წინა აღდეგ მგონია, რომ რაღაც შუღლი აქვს და ამ ახალგაზრდობის სულის ჩაკვლას ცდილობს ეს პოლიციის უფროსი რატომ ყაც. Შესაძლოა ახმეტის პოლიციის უფროს და მის კოლეგებს უახლეს მომავალში გამოკითხვაზე მისვლა მოუწიოთ. Საქმეში დღეს სპეციალური საგამოძიებო სამსახური ჩაერთო. Ჯერ უცნობია, რა გეგმა აქვთ გამომძიებლებს. Პირველ ეტაპზე კი გამოკითხვაზეა დაბარებული, დაზიანებული არასრულწლოვანი. გიორგი ჩოქური ფორმულას დღეს პოლიციაში არ დახვდა. Polițienii sunt mhridan, șeful blogadat stomebze, arapir sam bobel și negan sakmeta samenistroși, huligno bizda, polițienii sunt daumorci, le-au blobistuiski, ahal gazrdizda, gaueba, sadastura.